სწავლებით ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. მე და შემოგთავაზოთ ესეთი გაშლა, ტაროს გაშლა, რა სიტუაციები გადავა ძველიდან ახალ წელში, როგორი მოქმედებენ ეს სიტუაციები თქვენს მომავალზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერია, გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული. გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, ესეთი პროგნოზები, ინფორმაციები, ყოველდღიური საჯარო ვიდეოები, აი ესეთი და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვები. ესე იგი, დღეს ჩვენ უნდა გავშალოთ ტარო ასეთ თემაზე: რა სიტუაციები გადავა ძველიდან ახალ წელში, როგორ იმოქმედებენ ეს სიტუაციები თქვენს მომავალზე. ნახოთ აბა. ნახოთ, რა სიტუაციები გადავა ძველიდან ახალ წელში. როგორ ხედავთ, ჯერ ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავთ ეხლა თქვენ ტარო, როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ? ჩემო კარგო, აქ ჩანს თქვენი სიტუაცია. გზების გამონახვის ძიებაში ხართ. გზას ეცებთ, გზას, რომ რამინაირად როგორმე დაათბოდეს თქვენი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აქ ამოვიდა პიროვნება, აქ ამოვიდა პირადი ურთიერთობა, აქ ამოვიდა პირადი საკითხები. აი ნახეთ, თქვენი დისტანცია, ნუ ესეთი პაუზა თქვენ შორის, ჯერჯერობით დისტანციურად ხართ ერთმანეთისგან, შორ-შორ, და თქვენ გზებს ეძებთ, გზებს, რომ როგორ უნდა დაათბოთ აი ეს ურთიერთობა, როგორ უნდა მოხდეს თქვენი ერთად ყოფნა. აბა ვნახოთ მისი გრძნობები, ვნახოთ თქვენს მიმართ როგორი იყო, როგორი იყო თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ მთელი წლის განმავლობაში როგორი იყო, როგორი ქცეოდა ეს პიროვნება პირველი ვარიანტისთვის, ხო? პირველი ვარიანტისთვის. პირველ ვარიანტში მშვენიერი კარგი ურთიერთობა გონდა, ბოლოს აურია. ბოლოს აურია, ჩანს მისი აგრესია და აბა აქ არის რაღაცა დაფარული ინფორმაცია, ესეც რა არის აქ. აქ ჩანს რაღაც თითქოს გული აიცრუა ურთიერთობაზე, რაღაცა ინფორმაცია გაჟღერდა, რამაც გული აუცრუა პიროვნებას ამ ურთიერთობაზე და შემდეგ ეს გადავიდა რაღაც ისეთ აჯანყებაში თუ რაღაც ისეთ კონფლიქტურ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ ახლა მისი დაბრუნების შანსი თუ არის, მისი დაბრუნების შანსი თუ არის თქვენ ცხოვრებაში. იცით რა არის, ამ პიროვნებას რაღაცა ინტერესები ქონდა ამ ურთიერთობაში. კი, აქვს რაღაც ესეთი სურვილი, რომ დაუბრუნდეს ამ ურთიერთობას, მაგრამ აბა ვნახოთ ერთი თქვენი სურვილი თუ არის. მე მინდა ახლა ამოვიცნო წლევანდელი ინფორმაცია, წლის ინფორმაცია, თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი არის, რომ დაბრუნდეს, კი ბატონო. და აბა რა უშლის ხელს ნახოთ, რა უშლის ხელს, ან ვინ უშლის ხელს, ვინ უშლის ხელს, ან რა უშლის ხელს. ეს პიროვნება თვითონ არ არის სერიოზულად აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თუნდაც დაბრუნდეს, არაფერი არ შეიცვლება. მას არ უნდა თქვენთან დაოჯახება, მას უნდა ისე როგორც უნდა. აბა ვნახოთ დაოჯახებასთან მისი დაოჯახებასთან რას ფიქრობს. აი ნახეთ რას ფიქრობს დაოჯახებასთან მიმართებაში. არა და არა. თავს იკლავს, არა და არა. აი ეს თქვენ უნდა იცოდეთ, ეს პიროვნება თუ დაბრუნდება, დაოჯახება ამ პიროვნებას არ უნდა, მოკლედ და კონკრეტულად. ახლა თქვენთან მიმართებაში არის ესე თუ სხვასთან მიმართებაში, ზოგადად აი ესე ჩანს, რომ დაოჯახება არ უნდა. და ვნახოთ აბა რა სიტუაციები გადავა. ეს სიტუაცია თუ გადადის აბა მომავალ წელში, ვნახოთ მომავალი წელი, პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს აბა. მომავალი წელი, პირადი ურთიერთობა. მომავალი წლის პირადი ურთიერთობა. თქვენი მოლოდინი ჩანს, თქვენი ლოდინი უბრალოდ, ლოდინის რეჟიმში ხართ.
ლოდინის რეჟიმში, რომ ეს პიროვნება დაბრუნდება და ისევ ამ პიროვნებაზეა საუბარი. ისევ ამ პიროვნება, ესე იგი, რომ აშკარად დაიჭირა კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია და მოდის ახლა ეს ინფორმაცია. ეს ადამიანი ელოდება ამ ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნებას, მაგრამ ეს ადამიანი, ეს ჩაფიქრებული პიროვნება რაღაცა ულტიმატუმებს აყენებს თითქოს, რომ დაუბრუნდები იმ შემთხვევაში თუ ასე. Ну, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Да ეს პიროვნება არის შეუმდგარი პიროვნება, რომელზედაც დიდ იმედებს ვერ დაამყარებთ. მოდით ნახოთ ჩავრთოთ აბა ლენორმანიც. მომავალ წელს ეს ურთიერთობა რამეთ გადაიქცევა თუ არა, აბა ნახოთ რამე პოზიტიურ ელფერს თუ შეიძენს, აბა ნახოთ ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა პოზიტიურ ელფერს თუ შეიძენს მომავალ წელში, აბა ნახოთ. მომავალ წელს პირველი ვარიანტისთვის ნახოთ. არა, არა. პიროვნება, რომელსაც უნდა საყვარლის სტატუსში ყოფნა, მეტი არაფერი. და აქ ჩანს კიდევ აი აქ ჩანს კიდევ ათიანი მონეტების ათიანი და დაფარული ინფორმაცია. Ну, ისე საუბარი და დროის გასვლა და დროის კარგვა, ძვირფასი წუთების და თვეების ხარჯვა. მაგრამ საბოლოოდ ჩანს მაინც გზების გაყოფა. Ану, ესე იგი, რა ხდება? Ეს ურთიერთობა გადადის ახალ წელშიც და აი ახალ წელს უკვე მოხდება აი ამ ურთიერთობის გარკვევა ანიკით ან აკეთ. Упро мне гони хтებით რომ როგორც გადაწყდება თქვენი ურთიერთობა. Ეს თქვენ უკვე იცით. თქვენ უკვე ხვდებით ამას ყველაფერს. შეიძლება ტარო ახალს არაფერს არ გეუბნებათ. ეს არის კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია, მე მგონი დაინახეთ რაღაცა სპეციფიკური ინფორმაცია იყო კონკრეტული ადამიანებისთვის, რამდენიმე კონკრეტული ადამიანისთვის. მოდით ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ფინანსურ მდგომარეობას ეხლა. ეხლა როგორ ხედავს და როგორი იქნება მომავალ წელში. ვნახოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა როგორ ხედავს ტარო ეხლა თქვენი ფინანსური მდგომარეობა. თქვენი ფინანსური მდგომარეობა, მღელვარება, ნერვიულობა და ჩიხიდან გამოსვლა. თუ როგორ გამოხვიდეთ, აი ამ გზების ძიება. ტაძრის მიმართ რატო ხართ ზურგშექცეული? რატომ? იმიტომ წვალობთ, შემოკარგებო, იმიტომ, რომ ტაძარი არ გახსოვთ. სამყაროს უზენაესობა გავიწყდებათ, ღვთისმადლი გავიწყდებათ. 10 თეთრიც რომ იპოვოთ ქუჩაში, იმისთვისაც მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. იმდენად ძნელია ფულის გამომუშავება. გესმით? ძნელი, ნუ ვისთვის ადვილია, ვისთვის ძნელი, მაგრამ ვისთვისაც ადვილია, ნუ აი ეს პრინციპში ძალიან ისეთი თემა, ვისაც ძალიან ადვილად მოსდის, ხო, ეს რაღაცა თანხები და ეს ფული. მან რა თქმა უნდა, მანაც უნდა თქვას დიდი მადლობები სამყაროს წინაშე, რომ მას ესე ადვილად მოსდის. და თან ამავე დროს უნდა იყოს ფრთხილად, რომ ხიბურში არ ჩავარდეს. Ну, ეს ძალიან ისეთი ფაქიზი თემა და ну, ეხლა ჩვენ არ ვისაუბროთ ამაზე. ხო, ну, აქ ესეთი სიტუაცია, რომ თქვენი გამოსავლის გზების ძიებაში ხართ, ძებნაში ხართ, ემოციებია ჩართული და ვნახოთ აბა ეხლა ამ ეტაპზე ამ წელიწადს აი ასე ხედავს ამ თქვენ ფინანსურ მდგომარეობას. აბა ვნახოთ მომავალ წელში როგორ იქნებით. მომავალ წელშიც გექნებათ რაღაცა ცოტა დაბნეულობა და რო იტყვენ ერთ ადგილზე ბუქსაობთ. აი, ეხლა ვე აგიხსნით მე რასაც გულისხმობ ამას, რომ რაღაცა ცოტა წაიწევთ წინ და ისევ ჩაცურდებით. წაიწევთ კი წინ და ისევ რაღაც უკან იხევთ. აი, რაღაცა გიშლით ხელს და ამას უნდა დაუფიქრდეთ, რაშია საქმე, ხო? რაშია საქმე, რა გიშლით ხელს? გაქვთ გეგმები, ყველაფერი, მიზნები, დასახული მიზნები და იყურებით, მაგრამ რა? არ არის საკმარისი ქმედება. არ არის საკმარისი ქმედება. ტაძრის მიმართ ზურგშექცეული ხართ. ნაბიჯის გადადგმა თქვენ არ გინდათ და ესეც სიდან ფული არ ჩამოიყრება, ჩემო კარგო.
მოდით ვნახოთ რა, რას მოითხოვს თქვენგან. აი მაგალითად ლენორმანი როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ფინანსურ მდგომარეობას? იყო აი ამ წლის, ესე იგი წლევანდელი წლის დასაწყისში იყო თქვენი კმაყოფილება და მე რა ხდება ვნახოთ. ქალბატონი, აშკარად ქალბატონზე ვსაუბრობ. ფინანსური ამბავი, ფინანსური ამბავი. შვიდიანის ხმლები ამოვიდა. შვიდიანის ხმლები ადგილი აქვს წაგლეჯვას, მოტყუებას, მიტაცებას, ფინანსურ მიტაცებას. ვნახოთ აბა ეს თუ გადადის ლენორმანის მიხედვით. ვამბობ ახლა ლენორმანის მიხედვით თუ გადადის ეს მომავალ წელში. მონეტების 6-იანი ამოდის. ღვთის მადლი კი ბატონო. ღვთის მადლი. ღმერთი გიწყობთ ხელს. და აი აქ არის, ესე იგი ცხრიანების თასები და კმაყოფილება. მადლობა ღმერთს, მაგრამ ეს კმაყოფილება როგორ არის, იცით? წლის ბოლოს იქნება. მომავალი წლის ბოლოს იქნება კმაყოფილება. მომავალი წლის ბოლოს დაიწყება რაღაცა ახალი თქვენ საქმეში, ძალიან დიდი და ძალიან კარგი. თქვენ რომ კმაყოფილი იქნებით, აი ისე. აი ჩემო კარგო, ეს ნუ სამწუხაროდ ესეთნაირად არის ეხლანდელი. ეხლანდელი წლის დასაწყისში იყო წარმატება, შემდეგ რაღაცა უკმაყოფილება თქვენი, შეჩერებული, შეფერხებული ფინანსური შემოდინება და მომავალი წლის ბოლოს ისევ დაიცურება აი ეს ფინანსური შემოსავალი და საქმე, საქმე. თქვენი კმაყოფილება ჩანს. აი ნახეთ როგორი კმაყოფილება ჩანს თქვენი. ცხრიანი თასების. აი რაღაცა მოიჩქარის, მაგრამ ეს სიჩქარე, ნუ ეხლა თუ ჩქარი ქვია ამას, მომავალი წლის რაღაცა ბოლო თვეებში შეიმჩნევა. ბოლო თვეებში. ხო, და კიდევ რა შეიძლება ითქვას, რა შეიძლება ითქვას მომავალ და ძველ წელზე? აბა ვნახოთ კიდევ რითი არის აღსანიშნავი ეხლანდელი წელი, რითი არის აღსანიშნავი ეხლანდელი წელი, ცუდი თუ კარგი? აბა ვნახოთ რითი არის აღსანიშნავი ეხლანდელი წელი. აბა ვნახოთ რაც გვაჩვენებს პირველი ვარიანტისთვის. რითი არის აღსანიშნავი ეხლანდელი წელი პირველი ვარიანტისთვის? რითი არის აღსანიშნავი თქვენი პირადი ურთიერთობის რაღაც ცოტა ისეთი არასასურველი მიმდინარეობით? აი ეს არის, ეს ინფორმაცია ამოვიდა, გინდათ გაჩვენოთ. თქვენი პირადი საკითხების არასასურველი, აი წარმართვით რაღაც ესეთი სიყვარულის დასრულებით, თითქოს რაღაცა ესეთი უკმაყოფილებით. და ვნახოთ ახლა მომავალ წელს როგორ ხედავს, აი ამ მიმართულებით მომავალი წელი რითი იქნება აღსანიშნავი? რითი იქნება მომავალი წელი აღსანიშნავი? ნახოთ აბა. რითი იქნება ჩემო კარგო აღსანიშნავი? გეტყვით ახლავე შენიერი. აი ნახეთ მომავალი წელი, მომავალ წელს წლის ბოლოს კიდევ ამოვიდა აი ეს შენიერი კარგი ფინანსური შემოსავალი. კმაყოფილება ჩანს. წარსულში რაღაცის გაშვება, თქვენი ემოციები წარსულში რჩება, თქვენი ნერვიულობა რჩება წარსულში და აი თქვენი ზეიმი. აი შემიძლია ეს ორი არკანი შემოგთავაზოთ, დასკრინოთ და შეინახოთ. ეს იქნება მომავალი წლის ორი არკანი, ანუ რა გადადის ძველი წლიდან ახალ წელიწადში, ხო? რა გადადის და როგორი განვითარება ექნება? აქ ჩანს სიყვარულის თვალსაზრისითაც და ფინანსური თვალსაზრისითაც, რომ გამონათება პოზიტივია და კმაყოფილება ჩანს თქვენი. აი ესე. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი.
მეორე ვარიანტი, ესე იგი, როგორ ხედავს ტარო ძველ და ახალ წლებს, რა გადადის ძველიდან, რა სიტუაციები გადავა ძველიდან ახალ წელში. ანუ ესე იგი, ასე წერია: რა სიტუაციები გადავა ძველიდან ახალ წელში, როგორი მოქმედებენ ეს სიტუაციები თქვენს მომავალზე. მეორე ვარიანტი. ვნახოთ, რა სიტუაციები გადავა ძველიდან ახალ წელში, აბა როგორ ხედავს ტარო. ძველ წელს როგორ ხედავს, როგორ ხედავთ ძველ წელიწადში, ეხლა როგორ ხედავთ თქვენ. მე მინდა რომ ეს ვიდეო იყოს ყოველთვის აქტუალური და ამიტომ წლებს არ ვაკონკრეტებ, რა წლებზე მაქვს საუბარი. რა თქმა უნდა, ეხლა მე მგონი ხვდებით, ეს არის ახალი ვიდეო და საუბარია ეხლანდელ წელზე და მომავალ ახალ წელზე, რომელიც მოდის ხო ჩვენკენ. ესე იგი, რა სიტუაციები გადავა ძველიდან ახალ წელში, აი ნახეთ, ძველიდან ახალ წელში. ეხლა თქვენ ხედავთ ასეთნაირად თქვენი რუტინული სამუშაო ჩანს, რომ ასე იგი, ამ მუშაობით, ძალიან პატიოსანი მუშაობით შემოგდით შემოსავალი. ამით თქვენ კმაყოფილი ხართ, მაგრამ გიწევთ რაღაცა მუშაობა. შეიძლება ეს ერთის მიმართულებით დაუშვათ, რაც ეხება ფინანსებს და ამ კარიერას. თუ ჩვენ სიყვარულის სფეროში განვიხილავთ აი ამ კარტს, მაშინ იქნება ასე, რომ თქვენ ამ ურთიერთობისთვის რაღაცა ძალიან ბევრს ინდომებთ, მაგრამ ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ. თუმცა რაღაცა დრო არის საჭირო, რომ ისე განვითარდეს მოვლენები, როგორც თქვენ გინდათ. და აი აქ ჩანს თქვენი შესაძლებლობები და თქვენ ამას გრძნობთ, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ რომ გააკეთოთ. მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, რომელიც ენერგო ვამპირის პოზიციას იკავებს თქვენ ცხოვრებაში და ენერგიას გართმევთ. მე მაგალითად ჩემთან მიმართებაში ესე ასოცირდება ეს არკანი, ენერგო ვამპირი. როცა ენერგიებზე ვსაუბრობ, როცა ფინანსებზე ვსაუბრობ, ეს არის ფინანსების მიმტაცებელი, ქურდი ფაქტიურად, ხო? ქურდი, რომელიც იტაცებს ფინანსებს თქვენ ცხოვრებაში. ან და კიდევ მესამე ვარიანტი, ადამიანი, რომელიც თვალებში გიყურებთ და თვალებში ნაცარს გაყრით. აი რაღაც აი ესეთი მატყუა რა, ხო? ერთს გეუბნებათ, გულს იხარებთ, მაგრამ მეორეს აკეთებს. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. თქვენ აი ასე ხედავთ წელს ეხლა, აი ამჯერად ტარო ამ სიტუაციაში ხედავთ. თქვენ ცხოვრებაში არის ადამიანი, რომელიც აი ასე გიღიმით, ხიხიხიხიხა და თქვენ ეს გჯერათ, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ ვინც გიღიმით, ყოველთვის მათი არ უნდა დაიჯეროთ. მოდით, აბა რა გადავა ეხლა, თუ გადავა ეს ახალ წელს, აბა ნახოთ ეს სიტუაცია. ნახოთ ეს სიტუაცია რამდენად გადადის ახალ წელს. ეს სიტუაცია გადადის შემოკარგო ახალ წელსაც. კი ბატონო, ბოლოს და ბოლოს გარკვევა ხდება ურთიერთობების, აი ამ ხიხიხი ხახახასთან, რომელიც როიტყვენ გატყუებთ და თვალებში ნაცარს რომ გაყრიდათ. ამასთან ხდება ესე იგი აი ესეთი ურთიერთობის გასწორება და ურთიერთობის გარკვევა, თუმცა ეს არ იქნება ძალიან ისეთი სასიამოვნო სასაუბრო და სასიამოვნო თქვენთვის სასურველი დიალოგი და არ იქნება ეს სიტუაცია, მოკლედ, სასიამოვნო დასარეგულირებელი თქვენს მხრიდან. მაგრამ აი ნახეთ, თქვენი ახლობლების თუ ვიღაცების მხარდაჭერით თქვენ ამას მაინც შეძლებთ, მაგრამ ეხლა აქ მაინტერესებს კიდევ ესეთი რაღაცა. იცით რა არის, თქვენ მარტო არ შეგიძლიათ ამისი დარეგულირება, ამას თქვენ ახერხებთ სხვების დახმარებით და აი ეს უბრალოდ არ მომწონს. სხვების დახმარებით, კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ როცა ადამიანი თვითონ იბრძვის, ის უფრო სტაბილურია, თვითონ საკუთარი ძალებით მიღწეული, ეს არის უფრო სტაბილური გამარჯვება. როცა სხვების დახმარებით აღწევთ რაღაცას, ხო, ის ნაკლებ სტაბილურია და შეიძლება ისევ გაგივარდეთ ხელიდან ძალიან ადვილად. ნუ პრინციპში აი აქ თქვენ გეხმარებათ სამყაროც,
სამყაროც. თქვენ ჩანხართიცით რა არის? თქვენ ჩანხართ თქვენ საქმეში ძალიან კარგი, ერთგული და ძალიან პატიოსანი ადამიანი, მაგრამ რაც შეეხება მზაკვარ ადამიანებთან ურთიერთობას, თქვენ უკვე იკარგებით და იბნევით. იმდენად მიამიტიხართ, იმდენად ადვილად იჯერებთ მათ საუბარს, მათ ლაპარაკს, იმდენად ადვილად მოსატყუებელი ხართ. ამიტომ თქვენთან განსაკუთრებით ახლოს დგას სამყარო და მადლი გადმოდის ღვთის თქვენზე. ხო, რაღაც ესეთი სიტუაცია, ესე იგი, რაც გადადის ძველიდან ახალ წელში. მოდით ვნახოთ ახლა კიდე რა გადადის, აბა ვნახოთ, როგორ რა სიტუაცია არის ახლა, რა სიტუაცია გადავა ძველიდან ახალ წელს, აბა ვნახოთ, რა სიტუაციები შეიძლება გადავიდეს ძველიდან ახალ წელიწადში. აბა ვნახოთ. ძველიდან ახალ წელიწადში რა სიტუაციები შეიძლება გადავიდეს. ძველიდან ახალ წელიწადში, აი ჩემო ბატონო, რასაც მე ზღან გეუნებოდით, რაც მიიღწევა ახლობლების დახმარებით, იმას ბოლომდე მიყვანა უნდა. თქვენ უკვე ეს ბოლომდე ვეღარ მიყავთ და მომავალ წელს შეიძლება გაჩერდეთ, გესმით, გაჩერდეთ და ამ გაჩერებას რა მოყვება ვნახოთ, აბა. ამ გაჩერებას მოყვება, რომ რაღაცა პერიოდი თქვენ გაატარებთ ცოტა ემოციურად სტაბილურად. Ну, პრინციპში თქვენ ეს გაკმაყოფილებთ, ეს რაღაცა კონდიციამდე, სადაც მიხვედით, ეს თქვენ გაკმაყოფილებთ ეს სიტუაცია. და ну, მე დაფიქრება მოგიწევთ, აუცილებლად დაფიქრება მოგიწევთ იმისათვის, რომ რაღაცა უკეთესი მოხდეს თქვენ ცხოვრებაში და აი ნახეთ, დაბრკოლებაც აქვია. ესე იგი, მომავალ წელს ტაროს გამაფრთხილებელი ორი არკანი ამოვიდა, რომ თქვენ იყოთ ყურადღებით, რომ აი სტაბილური თქვენი მდგომარეობა შეძლოთ და შეინარჩუნოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამოდის უარყოფითი ენერგიები, უარყოფითი სიტუაციები, რომლებიც ყველანაირად ეცდებიან, რომ თქვენ ხელი შეგიშალო. აი ესეთ ამოვიდა სამი არკანი უარყოფითი, ნეგატიური, რომლებიც ცდილობენ, რომ თქვენ ხელი შეგიშალოთ. აქაც ისევ და ისევ ამოდის თქვენი უმოქმედობა და აბა ვნახოთ კიდევ დახმარება თუ ჩანს. დახმარება. Ну, ესე იგი, როგორც ვხედავ, მე საუბრობ ქალბატონისთვის და დახმარება თქვენ გაქვთ ბუნებრივი, აქაც ისევ და ისევ ამოვიდა სამყაროს მიერი დახმარება. აი ნახეთ, პლანეტა მერკური პირდაპირ თქვენ გეხმარებათ. და ეს არის ძალიან კარგი დაცვა. ხო, აი ასეთი იყო მეორე ვარიანტისთვისაც ინფორმაცია. ანუ ჩვენ გავშალეთ ახლა ტარო, რა სიტუაციები გადავა ძველიდან ახალ წელში, როგორ იმოქმედებენ ის სიტუაციები თქვენს მომავალზეო. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ. დააწყაბეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მეც, რა თქმა უნდა, გეუნებით მადლობას, გულწრფელ მადლობას და ძალიან მიხარია, რომ მისმენთ, მიყურებთ, იწერთ ჩემს ტაროს არხს და ეს ძალიან კარგია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ. და ეს არის ძალიან კარგი, როგორც ტაროს არხის წარმატებისთვისაც. მინდა უღრმესი მადლობა გითხრათ ყოველ თქვენთაგანს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.